გიგანტურ პანდებს გადაშენება აღარ ემუქრებათ. ბუნების დაცვის საერთაშორისო კავშირმა წითელ წიგნში დიდი პანდები გადაშენების ზღვარზე მყოფი ცხოველების კატეგორიიდან მოწყვლად ცხოველთა კატეგორიაში გადაიყვანა. ბუნების დაცვის საერთაშორისო კავშირის ანგარიშის მიხედვით 2004-2014 წლებში ჩინეთში დიდი პანდების პოპულაცია 1596-დან 1864-მდე გაიზარდა. BBC-ის ინფორმაციით, სულ მსოფლიოში ამ სახეობის 2060 ცხოველი არსებობს. დიდი პანდა ბუნების მსოფლიო ფონდის სიმბოლო და ჩინეთის არაოფიციალური ეროვნული ემბლემაა. ის ძირითადად ცენტრალური ჩინეთის სამხრეთით მდებარე მთების ციფ ნესტიან ტყეებში 1200-4000 მეტრის სიმაღლეზე ბინადრობს. სწორედ იქ იზრდება მისი საყვარელი საკვები ბამბუკი. პანდები იშვიათად ცხოვრობენ ოჯახებში. ისინი თავს არიდებენ ერთმანეთს და მარტოობას ამჯობინებენ. გიგანტური პანდა ძირითადად ღამით აქტიურობს, რადგან დღის უმეტეს ნაწილს ძილში ატარებს. ძილისთვის იგი კლდის მიყრუებულ ადგილს ან ხის ფუღუროს ირჩევს. შებინდებისას იღვიძებს და გათენებამდე აქტიურია.